شوندش رو چی کرد؟ هات چند سه سه چیشون تو بوده؟ ایلمنتارولی. ჯარისკაცები შემოვიდნენ ჩივილით რომ მას ჰქონდათ რაღაც პრობლემები აქედან გამომდინარე მოხდა გადამოწმება აბსოლუტურად ყველა იმ ჯარისკაცის რომელსაც ჰქონდა ეგეთი ჩივილები გამოძახებული იქნა როგორც ადგილობრივი ჩართული ყო ამ საქმეში როგორც ადგილობრივი სამედიცინო პერსონალი აგრეთვე სამედიცინო დეპარტამენტის წარმომადგენლები მოხდა თითოეულ ჯარისკაცის ინდივიდუალურად გავლა დღესდღეობით ყველა გრძნობს თავს ჯანმრთელად, ყველა აგრძელებს ასრულებს თავის ფუნქციონალურ მოვალეობას, ნაწილი იმყოფება ოსიაურის საქმე ბაზაზე, არანაირი პრობლემები არ აქვს, ნაწილი იმყოფება ადგილზე, ბრიგადის ტერიტორიაზე და არანაირი პრობლემები არ არის. მქონდა მუცლის არეში ჩივილები, მცირე, მიმართეს სამედიცინო პუნქტს, არანაირი სერიოზული არაფერი არ ყოფილა, გამოიშვეს ვაგზელებს სამსახურს ჩვეულებრივად. Თავგზნობ ჯანმრთელად კარგად. სამწუხაროდ მოხდა შემთხვევა ზარეულის დაუძევრობის გამო. არასწორად შესრულებული სამუშაო. გამოიწვია ერთჯერადი ფაქტი, სამწუხარო ფაქტი. ჩემგან მიღებულია გადაწყვეტილება მზარეული განთავისუფლებულია, დათხოვნილია დაკავებული თანამდებობიდან. პრინციპში მათ госпиტალიზაციას აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად არცეც არ აღინიშნება არც ფაღარათი, უბრალოდ გამოძიების მიმდინარეობის გამო მოვათავსეთ რომ და დადასტურდეს ფაქტი რომ აქ არ იყო თქვა მოწამვლის შემთხვევა. არც ერთი არ საჭიროებდა ზოგადი წესით ჰოსპიტალიზაციას, მაგრამ ვინაიდან იყო პოლიციის მიმართვა, госпиტლის ვალდებულება, უფრო ღრმა გამოკვლევა ჩაუტარონ ამ ჯარისკაცებს. დღეისათვის აღებულია შესაბამისი ანალიზები, ბიოლოგიური მასალები შემდგომი კვლევისათვის.